დიას. შემოვიდნენ. ჩვენ დავიწყოთ და შემოგვიერთებიან. რა მიხარია რა. როგორც მოგეხსენებათ მეგობრებო, ეს არის ოთხშაბათი. და რუსთავის პიტაპიეთერში მალე დაიწყება ლაიფის ლაიფის ცერემონია. განწყობა როგორ გითხათ? ხიარული არც ერთს არ გვაქვს, ყველა დაძაბული ვართ, რაც უფრო დრო გადის, რაც უფრო ცოტავდებით, უფრო ნერვულობა იმატებს და რაღაც თქოული ჩვენი ძალიან ნერვიულობთ. მოდი გადავიდეთ ახლა მონაწილეებთან და ვკითხოთ როგორი განწყობა. ჩვენი ბოსები. სალსი და ნიკო. სალსი. სალი და ბოსები. აბა გისა. განწყობა. განწყობა არის ანუ დღეს თქვენ განწყობაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. ხო, კი, მაგრამ ახლა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ეს დღე არის ყველაზე რთული. და მე ვფიქრობ პარასკევს და ეს რთული დღეა, ის თავად დღეს. აა გადაწყდება ყველაფერი. ხო, ჯერ მაინც ესე არ ვიცით კონკრეტულად. ძალიან არეული კვირა იყო, ხო? და თითქოს რაღაც თითოეულ ჩვენი ვერ გაიყვია ვინვის უცხება დისლაიქს მართლა და მაგიტომ აი ხან მათ გადაწყვეტილება ძალიან რთულია ხან ისმის და ჩვენიც რა თქმა უნდა არის. ხო, დაფში ფეი ხო მართლა. ხო, ხო. და ეს რაღაც ხო და თქვენ მაყურებლებს ჩვენ გულშემატკივრს გისურვებთ მადლობა და ბერგი. და მადლობა. აქ მოუხმოთ მონაწილეებს. აქ მოუხმოთ მონაწილეებს, რადგან ინტერნეტი არ იჭერს. და ხო, სურცეში კარგად. ძალიან მიიწება ლაიქის. აუ გამოიჩინე რა. განწყობა არის ძალიან კარგი, ესეც იუმორისტულ განწყობაზე ვარ. ხო, ეს რადიკალურ გადაწყვეტილებას სულ კიდე ერთ რადიკალურ გადაწყვეტილებას სულ აიღოთ რჩევა და ეფექტური იქნება შენი ლაიქის, აი ეფექტური მოულოდნელი. ბიშო, რადიკალური გადაწყვეტილებები გაქვს ზოგადად ლაიქის ლაიქის ცერემონიაზე? ის რადიკალური, მე ადამიანობა დავკარგე დიდი ხანია და როგორც დიდი ბაათასი მოსწავლე. მას მოგძავდი. მასალებს. მასალებელო მოგძავ მას. ბაათა თედიაშვილის სტუდიაში. დაბარე ისა რა ქვია. დაბარე მოგესალმე. აიტა გაირკვა რომ მიშო რადიკალი ყოფილა, იცოდე? კი, რადიკალად გამოიწოვცნა, გამოიზარდა როგორც ფოლადი, როგორც კუთხარი, ისე გააკეთა, როგორც თიხა იძერწება ყოველდღიურად, გარდა იმის რომ მართლა ძალიან უჯერი ადამიანია. საშინაო დავალება 12 ჰობოიზე ცასულე ინსტრუმენტზე უკრავს შესანიშნავად პროფესიონალურად, არ ვიცოდი, გარდა იმის რომ იუმორია ძალიან კარგი და ესეთი ტანადია და ახოვანი. ანუ უკვე შემდეგ დაგვპირდა, მიშომ. ისე უკვე დატოვა, ხო? პირობა მოგცა. კაიგე, მოსმინე, მიშოს აქვს თავისი პირობა. თუ გავხდები ბოსი, განაგძენ. ხო, თუ გავხდები ბოსი, ა ეგ ხო და მაგით ტიტანიკს ანუ მაგით მე რა შევა მე ორ კვირას მე დავხეს კამერა და მე ორ კვირას კამერა ტიტანიკს ანუ кайრა ანუ დიახ, ფალანგა გადავჭრებს ვიდრე ხო. ანუ კარგად ძალებს. წავიდა შემდეგ. ხო, მონაწილეები სად არის? სად არის მონაწილეები მგონია რა? სანი. საინტერესო. დაგვემა. ლაიქი ვარ. ლაიქი და დისლაიქი იქნება პროდუქტი. მეგობრებო, ისე არასოდეს აღწერ ხოლმე. დაველოდო შედეგებს, შეცვლის მონაცემს, შეცვლის თამაშის მიმართულებას, აკონდა თითოეულ მონაცემს უსურვო წარმატება. მოდი, მოდი, ჩქარა ლაიქი. რომელიც ისევ ძალიან არა პასუხი. საინტერესო იქნება მაყურებლისთვის განსაკუთრებით ეს ორთა ბრელი. დიდი ორთა თუ 10 თავი ძო ძამო გამომხევი ძამო. რაღაც არ ჩემო. მაგრამ გადაგები რა. მაგრამ ის მაინტერესებს. ვის უნდა ტიტანიკი? მართლა ჩაიზრდება. ისე პატარა მაგარი რაღაც გააკეთა. ასწავლა, გასაკეთა მიშო. უკვე დვარო წავიდეს. ხო, მასწავლებელი. როგორი პოზიტიური განწყობა, მანამ სანამ დაიწყება. აქის აქის განწყობა. განწყობა კიდეაგური, ასე განწყობა ყოშე და მიჭდეს კანზე, იმიტომ შემიარებო და გასწოთ მაინც რა იცი რაც რა ხდება. ყველა შეიძლება. რატო მაინც ესე წინ ესეთი განწყობის რატო ხარ? მაგს გაც მაგაც და მაგის თუნდაც ეს რომ გასმით უნდა დისლაიქები და ამიტომ აი მეუბნები დისლაიქებს ესე იგი პირადო ლაიქ დისლაიქის ლაივს სად უყურებთ თო გვეკითხებიან
Prime House-ის ოფიციალურ Facebook გვერდზე, YouTube გვერდზე, რუსთავიროს პიტაპი ეთერში, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ბატონო. შალომე კაპანაძე. აბა, განწყობა როგორია? სამ იცოდი რომ ამოვიდოდით და მოემზადე? მოყარა უცხო ეს. არა ესე იქა ხო ეს. მიყარა ეს. არაფერს მე ვიყრა. რეკვიზიტები? სად არის? თუ კი არის იმის ვარაუდი რომ შეიძლება გავხდე აუცაიდერი, ეს სახე დაიმახსოვრეთ და თუ გახდა აუცაიდერი მე ნახავთ როგორი სახე ექნება. ესეთი გარემოებას ვეღარ ნახავთ. წავედი მეგობრებო, წარმატებები. ასევე აუ, კაცო, მოდი, ხარ და ისე რამე ხარ ეს ხარ და ისე რამე ხარ. ისე არ არის, კარგი ბოსები ვერ გავდი, ჰა? მაშინ გაჩერდი. აბა, სანსი! წავედით სანსისთან, წავედით ნინი და სანსი არის. აი ნინიც აქა, ნინი. აბა, Prime House ოფიციალურ Facebook-ზე ვართ. ლაივში და როგორი განწყობა გავს? ლაივ დისლაიქის წინ. აბა, მითხრა. მე ხავალ Facebook-ულ მოყვარებას და ყოველ შემოგვიყვარს. მოლოდინე როგორია, ცოტა ნერვიულობ, თანისა და დემონსაც ცენტის ხარ. ო სპოილერი არ გაჟღერდეს. მაიცა. მისწრე, მაგრამ ისეთ ადამიანსო? ისეთ ადამიანსო? კაი, კაი, ხო, კაი, ნინა. ისე იმედი დაიხადო. ნინი გიგოვა იმპერია დაანგრია. და ეხლა უნდა იცი რა გაკეთოს ბოლო დაბიჯები. აი ესე გადაიხადო, აი. კარგავს ამდენობა და წარმატებები. წავით. აზერიც რა ხდება? აბა, აბა, აბა. აბა მოვედი, სალსი. სალსი. პრაიმ ჰაუსის ოფიციალურ ფეისბუქზე. ლაივში და შენი განწყობა მოგზანდით. ნიკო ჩაგულის მოგესალმება. ბოსი უკვე ნახე თქვენოთ გაგვისაუბრა. მოგესალმებით. მე ფანტასტიკური განწყობა და ახაც დავაანონსებ და ვიტყვი რომ ჩვენ ყოველს ერთად მე ისე ვფიქრობ რომ ძალიან გვინდა ინდივიდუალური თამაშის დაწყება და ამ ლაიკ დისლაიკ შევხედავთ და შემდეგ მგონია რომ ყველაფერი ინდივიდუალურად გაგრძელდება, რადგან მაგის ამდენი ხანია თავს ვიცავთ და აღარ შემძლია მართლა დავიღანეთ ჩვენ ძალიან. შესაბამისად თქვა აქვს სიმპათიები, მე მაგათაც მაქვს სიმპათიები, რამოდენიმე მოწილე არის იქეთ, ხო? და აი ლაიკს ვერ უწერ იმას. შეიძლება დავწერო ლაიკი და ვერც. შეიძლება თავდაცვა გვიწევს. მაგრამ ამ ეტაპზე მე ვფიქრობ რომ ჩემი დისლაიკი აბსოლუტურად, რავი, ანუ აი როგითხავთ რომ თავდაცვითი ამეთი არ არის, აბსოლუტურად ისეთი ადამიანის კენ მიდის, ვისაც ვფიქრობ რომ ისედაც უნდა დავეწერა. არ გაგიკვირდებათ, ანუ ჩემი დისლაიკი და არ ჩემი ლაიკი არ გაგიკვირდებათ დიდად. შესაბამისად, ხო, რა ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ეს ყველაფერი დასრულდება, ნახავთ იქით ამხარე რა სიზამს. რა გადაწყვეტილია? რა ძალიან დიდი შეუთანხმო, ანუ უთეთ ის იყო უთანხმობა იყო ერთმანეთს შორის, ვაიმე დამებაენა და ნახოთ როგორ დამტკიცებენ ამას ლაიკ დისლაიკის ცერემონიალზე. ბოდიში გაგაცვეტინებთ მეგობრებო. აიმე რა მაგალია. არა, აღნიშნოთ რომ ეს უკვე წასვლა არ არის, სპეციალურად ვთიშავთ რომ ლაივისთვის მომამზადოთ. კომენტარებს თუ კითხულობთ, გეკითხებიან და აუცილებლად კითხულობთ. უბრალოდ სამომე კაპანაძე უკვე გაჩვენეთ და ვერ გაჩვენებთ. იც ვიქტორიას ვეძებთ, სად არის იც ვიქტორია? ვიქტორია ვინა, ხა წავედი. ახლა მოდი. მადლობა დიდი. სასი, მადლობა. ხო, გეტყვით კიდევ რა. ძალიან მიყვარ, ხათ მოგიკითხავთ ყველას და რა ვიცი, კიდევ და მრავალ ჩვენ მადლობა თქვენ, ვინც დამედექით გვერდში. ი მეგობრებო, გაგვიბრას და მაყურებელი, ფიქრობენ რომ კომენტარებს არ ვკითხულობ, ამას ყველა კომენტარს ვკითხულობ. ხო, ვკითხულობ ყველა კომენტარს. ნიკო, შენი სახე ამჯერა. უბრალოდ საუბრობდნენ ჩვენი მონაწილეები, გიზიარებდნენ თავს. მოლოდინებს და არ შევაწყვეტინეთ. ვიქტორია! სად არის მეგობრებო? იც ვიქტორია. ვიკი! აბა მოვდივართ. მოდივართ.
ყველა ნერვიულობს, ყველა განიცდის. ანი, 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 ვიკი. აბა აი ახლა ეს ვაკარია ნორმალი. რაიმ ჰაუსის მე ზუ ოფიციალურ გზაზე ფლაიში და აბა ლაიქს შენი მაყურებელი გითხოს ამ სახის მიხარ. მინიმუმ 30 კომენტარი დაიწერა და ბოლოს გაბრაზდნენ ვიქტორიას. თქვა ჩვენ. რა ვქნათ, ხა ყველა ჩვენ რეიტინგული კი არ იქნება, დი ესე დაიბო. ხური თორმა ბოროტება. დაჭდა. აშენ. აგეს ამზადისში ვარ. დიესას დისლაიქს უწერ და სამეს პიროვნულად. აი, დიეს გიო სალანე. პატლობა. ეს თუ ლაივში გააჟღერა, ანუ არ გიწერს. აა. აა, ბაბა. აა. კი ბატონო. აა. აი, ის ვიქტორია სლეი. ვიქტორია, აბანი. როგორი? ვიქტორიები ჩემს არანორმალურებს. მე ფრენჭები თქვენთვის აგერ და ვიცი ერთხელ მაინც გაბრაზდილი ონლაინზე, მაგრამ რადგან იმ კამერებში ისეთი ჩალი ვარ ვაზრიერად. ფანტასტიკური ჩანს ხო? ხო, რაო, ნუ მეტანები რა, ხო მომ. ფანტასტიკური ჩანს. აი, აი ხალხო, ხო ხედავ? ეს არის კაი, გადავიტანეთ ანისთან, ანისთან. ანი განწყობა ლაიქ დისლაიქის წინა ბგვითხარი. მე შემოგვიგინეთ მაგალთან დროს. ვაი, თქვენი იმედის ხელშეკრულება. ახლა გაჩვენებთ და იმიცადეთ ჩემი ამბიციები იმას არ ეკავშირება. იმას არ უკავშირდება, რას რა რას უნდა დაუკავშირდეს? ვიკიტა რა ლამაზი ხარო და გაჩუმდი ადრევე ანის. ო. ნო. ანი. გითხარ? რა მე ვეჭვი დღეს ვშტები ხო და შემოგვიგვინოსება იხა მე აქ თქვენით ვარ შემოსული და ძალიან მოყვარხართ აჰა ესე იგი წარმატებები ყო მე გადავცე მე ხა ანიმრაც ხა ირიბეთ მომიწადათ რომ დღესო მობილიზდით უკვე დაიწყეთო შემართებითო აბა თქვენიცითო ზარებიო მარებიო და სახში ვიმდებით ლიდერებიო. არ ვიცი, ორი სპოილერი გაჟდება, რამდენად რეალური იქნება. ა, ბძანე, ბძანე. ახლა მიგეთვლებთ ტუტორიალს, როგორ დავიწვათ თმა პრაიმ ჰაუსის პირობებში, სხვა მონაწილის საშუალებით. მაგრამ მიგეთყვით, რომ ის რომ ახლა შეიძლება დავბრუნდე მე პრაიმ ჰაუსში, ეს მართლა შეიძლება ამბიციური გამომეტყომი იყოს. და ინდუსტრიალებულთაგან ისევულია და შეიძლება წეში ეგაყაზა. ეს კათამიკანიგით გადაკისერ ხარბარკა ის გაკურდუნდა და ხარბარკა ყოფილიყა. კარგი, მეგობრო. სიტყვა გაგვიგრძელდა. ნუ მოვაწყეთ ჩვენს მაყურებელს. ისინი აუცილებლად აგვიბრუნდებიან 23 საათზე რუსთავის რუსეთში და ისინი მოისმენენ თქვენს პოზიციას. ძანე. ძანე. პირდაპირ ეთერში 11 საათზე ვიყო. აუცილებლად შემოგვიეცით და განაცხდით ჩვენთან ერთად. დაიმეორე. შენი ვერძერ ქაგრეხილი, ჩემს ვერძერ ქაგრეხილს არასე ჩოდა, რასე ჩოდა, რასე ქაგრეხილებოდა. მიდი. ეს ქათამი ხენგით გადაკისერ ხარბარტანის კარკურტუნდა და ხანდით კოჩა და კაპო დაგვენ ხიცი იწლება კაპო სატარი და ფიქრობ ვინ არის კაპო კაი დაემშვიდობე არა მოდი დიას შენ და სალომე ერთად დაემშვიდობეთ ჩვენს მაყურებელს მუსტავის პიკაპიეთში ლაიქს სერმიალი რა თქმა უნდა პრაიმ ჰაუს ფეისბუქ ოფიციალურ გვერდზე და YouTube გვერდზე მოიწვია და ახლა მართლა დაძაბული იქნება და აუცილებლად გადავედით თვალს გეუბნებით წარმატებით კომენტარს. მადლობა თქვენ, გისურვებთ წარმატებას. შემდგომში მაგას უღმის მადლობა დიასერებო, მიყვარხართ ხოლმე.